თუ აქირავებთ ან აპირებთ გააქირავოთ უძრავი ქონება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ფიზიკური პირი, რომელიც აპირებს გააქირავოს უძრავი ქონება, ეკონომიკური საქმიანობის დაწყებამდე ვალდებულია დარეგისტრირდეს გადასახადის გადამხდელად. აღნიშნული ვალდებულება არ ეხება იმ ფიზიკურ პირს, რომლის ასეთი საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი დაიბეგრა გადახდის წყაროსთან, ან გათავისუფლებულია დაბეგვრისგან. ეკონომიკური საქმიანობის დაწყებაში იგულისხმება გაქირავებაზე განცხადების განთავსება ან დამქირავებლის მოძებნა. უძრავი ქონების გაქირავების მიზნით საკმარისია გადასახადის გადამხდელ ფიზიკურ პირად რეგისტრაცია. როგორ დავრეგისტრირდეთ გადასახადის გადამხდელ ფიზიკურ პირად? გადამხდელად რეგისტრაციის მიზნით შესაძლებელია მიმართოთ შემოსავლების სამსახურის ნებისმიერ სერვის ცენტრს, მათ შორის მოძრავ სერვის ცენტრს, იმ ტერიტორიულ ერთეულებში, სადაც არ არის შემოსავლების სამსახურის სერვის ცენტრი, ან ელექტრონულად გაიაროთ რეგისტრაცია. ელექტრონული რეგისტრაციის მიზნით ეწვიეთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდს და დააწექით ღილაკს სისტემაში შესვლა. რეგისტრაცია შეგიძლიათ განახორციელოთ ვიდეო ზარით, შემოსავლების სამსახურში ვიზიტის გარეშე, სამუშაო დღეებში 9-დან 18 საათამდე. გაითვალისწინეთ, რომ ვიდეო ზარით რეგისტრაციის განსახორციელებლად საჭიროა თქვენს მოწყობილობას გააჩნდეს ვიდეო თვალი. ვიდეო ზარით აქტივაციის მიზნით დააწექით ღილაკს რეგისტრაცია. სარეგისტრაციო ანკეტაში ავსეთ გრაფების დასახელებების შესაბამისად. რეგისტრაციის პროცედურები დამატებით შეგიძლიათ ასევე იხილოთ მიბმულ ფაილში. დააწექით ღილაკს რეგისტრაცია. გამოტანილ ჩანართში აირჩიეთ ვიდეო ავტორიზაცია და მიყევით ამავე გვერდზე მოცემულ ინსტრუქციას. უძრავი ქონების გაქირავების შემთხვევაში შესაძლებელია დაიბეგროთ 3 სხვადასხვა წესით. განვიხილოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. პირველი, თუ თქვენ აქირავებთ უძრავ ქონებას და მიღებული ერთობლივი შემოსავლიდან ახორციელებთ მასთან დაკავშირებული ხარჯების გამოქვითვებს, გამოქვითხვის შემდეგ მიღებული დასაბეგრი შემოსავალი დაიბეგრება საშემოსავლო გადასახადის 20%-იანი განაკვეთით. გასათვალისწინებელია, რომ ასეთ შემთხვევაში საჭირო იქნება ინდივიდუალურ მეწარმედ რეგისტრაცია. მეორე, თუ საცხოვრებელ ფართს აქირავებთ საცხოვრებელი მიზნით და მიღებული შემოსავლიდან არ ახორციელებთ ხარჯების გამოქვითვებს, ასეთ შემთხვევაში მიღებული შემოსავალი დაიბეგრება საშემოსავლო გადასახადის 5%-იანი განაკვეთით. 5%-იანი განაკვეთით სარგებლობისთვის საჭიროა მეიჯარე ჩაერთოს გამქირავებელ პირთა რეესტრში. შესაბამისი ვიდეო ინსტრუქცია იხილეთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე. მესამე, საცხოვრებელი ბინის მოკლევადიანი, დღიური გაქირავების შემთხვევაში შეგიძლიათ ისარგებლოთ ფიქსირებული განაკვეთით. 1 კვადრატულ მეტრზე 10 ლარი, თითოეულ თვეზე. ამასთან ადგილმდებარეობის მიხედვით საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით შეიძლება შემოღებული იქნას განსხვავებული განაკვეთი. მაგალითად, ბორჯომის მუნიციპალიტეტში 1 კვადრატულ მეტრზე დადგენილია 5 ლარი. ფიქსირებული საშემოსავლო გადასახადის განაკვეთით სარგებლობისთვის საჭიროა გამქირავებელმა წარადგინოს განცხადება შემოსავლების სამსახურში. განცხადების წარდგენა შესაძლებელია ელექტრონულად. ამისათვის ეწვიეთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდს. დააწექით ღილაკს სისტემაში შესვლა. შეიყვანეთ მომხმარებელი, პაროლი და დააწექით ღილაკს ავტორიზაცია. ელექტრონულ გვერდზე შესვლის შემდეგ შეგიძლიათ სწრაფი ძებნის საშუალებით გახსნათ აპლიკაცია განცხადებები. გამოტანილ ჩანართში დააწექით ღილაკს ახალი განცხადების რეგისტრაცია. საძიებო ველში ჩაწერეთ საკვანძო სიტყვა, მაგალითად ფიქსირებულ და აირჩიეთ განცხადება ფიქსირებულ საშემოსავლო გადასახადზე გადაცვლის თაობაზე, ფართის გაქირავება. განცხადების გრაფები შეავსეთ გრაფის დასახელებების შესაბამისად და დააწექით ღილაკს გაგზავნა. დადებითი პასუხის შემთხვევაში ფიქსირებული გადასახადი დაგერიცხებათ კვარტალურად. გაითვალისწინეთ, რომ გადასახადის გადამხდელად აღრიცხვის საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესების დარღვევა იწვევს პირის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით. ვიდეო ინსტრუქცია შემუშავებულია 2021 წლის 22 მარტისთვის მოქმედი საგადასახადო კანონმდებლობის მიხედვით. შემოსავლების სამსახური გისურვებთ წარმატებას.